ცხოვრება ადამიანს თავდება მაშინ, როდესაც ის გადაწყვეტს, რომ თავდება, ემეთ რო ესეც შინაარსი, მე თუ ვთქვი, რომ ვსო, ჩემი ცხოვრება დამთავრდა, დამთავრდება. შეიძლება 25 წლისამ დაამთავრო ცხოვრება, 29-სამ, 37-სამ და შეიძლება არ დაამთავრო საერთოდ. ძალიან ძალიან დიდი ხნის წინ ერთი, მე მაშინ 35-ის თუ 14-ის ვიყავი, გავიცანი კაცი პატივცემული გიორგი, რომელიც იყო 91 წლის, რომელსაც შეუყვარდა თინა, რომელიც იყო 64 წლის. ლიკანში იყო და ეს კაცი ციგაობდა. და მე რადგანაც ყველაზე პატარა ვიყავი იქ, იმიტომ რომ ლიკანში მაშინ იყო მეოთხე სამართლო, პენსიონერები ისვენებდა, მე ხა 35 წლის პენსიონერი არ ვარ, ყველაზე პატარა მე ვიყავი და მე მაგზავნიდი რომ ყვავილები სად იყიდება და კინოს ბილეთები სად ავიღო ეს კაცი, ხო? დანარჩენები გაგიჟებული იყვნენ, ამ კაცი რა არა, იმ კაცმა ცხოვრება არ დაუმთავრებია. ბოლომდე იცხოვრა და ამ ქალმაც. და ეგეთი ბევრი, ეხლა ეს მოვყევი ძალიან ძველია და ის ამბებია, თორე ეგეთი ისტორიებიც პრაქტიკულად ძალიან ბევრია. ესე რომ თქვენ ხართ თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციური მდგომარეობა არის თქვენი ფიქრებისგან შედგენილი. ისწავლით და მიგანიშნებთ იმაზე, რომ თუ მე მიზანშეწონილობიდან გამომდინარე სხვა ადამიანზე ვფიქრობ რა უთხრა, ზუსტად ესევე უნდა იფიქროთ თქვენ თავს, რა უნდა უთხრათ, რომ მიიღოთ თქვენი თავისგან ის შედეგი, რაც გინდათ რომ მიიღოთ.